მოგესალმებით. დღეს 23 დღე გავიდა მას შემდეგ, რაც მზია ამაღლობელი ციხეში შიმშილობს. ხოლო 64 დღეა, რაც უწყვეტი საპროტესტო აქციები მიმდინარეობს ბათუმში და საქართველოს დიდ ქალაქებში. ვართ ბათუმში, საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოსთან, სადაც ტრადიციულად ყოველ საღამოს იმართება ხოლმე საპროტესტო აქცია, ხოლო 23 დღის წინ ამ საპროტესტო აქციებს დაემატა ახალი მოთხოვნა მზია ამაღლობელის გათავისუფლება. იანვრის შემდეგ, რაც სისხლის სამართალში კვალიფიკაციის არ მქონე მოსამართლე ნინო სახელაშვილმა მზია ამაღლობელის დაპატიმრების გადაწყვეტილება მიიღო და მას ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდა აღკვეთი ღონისძიების სახით. ჩვენ სხვადასხვა უწყებაში, ჩვენ ამ შემთხვევაში ბათუმელები ჟურნალისტები კარდაკარ დავდივართ, ვრეკავთ და ვსვამთ კითხვას. რატომ არ აქვს ამ დრომდე მზია ამაღლობელს დაზარალებული სტატუსი? და დაზარალებული სტატუსი უნდა ჰქონდეს მას, იმიტომ რომ ირაკლი დგებუაძემ, რომელიც ჯერ ისევ იკავებს ბათუმის პოლიციის უფროსის თანამდებობას, დაკავების შემდეგ მზია ამაღლობელს სახეში შეაფურთხა, აგინა, არ მისცა წყლის დალევის საშუალება და ასევე საშუალება, რომ ესარგებლა საპირფარეშოთი. ირაკლი დგებუაძის ეს ქმედება გადის არაადამიანური მოპყრობის კვალიფიკაცია შეიძლება მიენიჭოს ამ მოპყრობას პოლიციის მაღალჩინოსნის მხრიდან, რომელსაც აქვს ძალაუფლება და რომელიც ამ ძალაუფლებას იყენებს ქალის მიმართ, დაკავებული ქალის მიმართ და შეურაცხყოფას აყენებს ადამიანს, რომელიც პოლიციის შენობაშია უამრავი პოლიციელით გარშემორტყმული. არსებობენ თვითმხილველები, რომლებმაც ნახეს, როგორ შეაფურთხა ირაკლი დგებუაძემ მზია ამაღლობელს, მაგრამ ისინი პოლიციელები არიან და ალბათ ოდესმე მისცემენ ჩვენებას, მოუწევთ ჩვენების მიცემა, მაგრამ სანამ ეს დრო მოვა, ჩვენი მთავარი კითხვა
როგორც პოლიციისადმი, ისე სპეციალური საგამოძიებო სამსახურისადმი, ყველა იმ უწყებისადმი, ვისაც ევალება ამ საქმის გამოძიება, თუ რატომ არ ენიჭება მზია ამაღლობელს დაზარალებული სტატუსი. ამ დრომდე ეს სტატუსი მზია ამაღლობელს არ აქვს. მიუხედავად იმისა, რომ ის გახდა არაადამიანური მოპყრობის მსხვერპლი აჭარის პოლიციის დეპარტამენტის შენობაში. მზია ამაღლობელის ადვოკატი ამბობს, რომ 11 იანვარს მზია ამაღლობელის დაკავება იყო უკანონო. პირველ დაკავებაზე მაქვს საუბარი, როცა ის დამხმარე ნაგებობაზე პლაკატის გაკვრის გამო დააკავეს. ასევე მისი მეორე დაკავება სისხლის სამართლის კვალიფიკაციით იყო უკანონო და მზია ამაღლობელი უკანონო პატიმარია. მზია ამაღლობელი არის პირველი ქალი პოლიტპატიმარი საქართველოში. ჟურნალისტი ქალი თანამედროვულად პოლიტპატიმარი და სინდისის პატიმარი. 23 დღეა უსამართლობაზე პროტესტის ნიშნად შიმშილობს მზია ამაღლობელი რუსთავის ქალთა კოლონიაში და ის ამბობს, რომ ის არ შეწყვეტს პროტესტს, რადგან მას სრულიად სახელმწიფო ებრძვის. დღეს მამუკა მდინარაძემ თქვა, რომ როგორც წესი შიმშილობა მთავრდება სიკვდილითო და ახლა ამ კარვების წინ, რომელიც მზია ამაღლობელის სოლიდარობის ნიშნად არის გაშლილი, მე ვხედავ პლაკატს, სადაც ესეთი რაღაცა წერია. გაჩვენებთ სიტუაციას საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოსთან, სადაც როგორც წესი ყოველ საღამოს 28 ნოემბრის შემდეგ ყოველ საღამოს იკრიბებიან ხოლმე მოქალაქეები და მათი მოთხოვნები არის უცვლელი. ისინი ითხოვენ ახალ არჩევნებს და ითხოვენ უკვე რეჟიმის ყველა პოლიტპატიმრის გათავისუფლებას. რეჟიმის ყველა ტყვე გამოუშვანო არის მოთხოვნა. ნახევარ პლაკატს გამარჯობა ბათუმელების პირდაპირ ეთერში მინდა გითხრათ 28 ნოემბრის შემდეგ 64 დღე გავიდა, ხო? დღეს არის 64 დღე პროტესტის. პირველ რიგში მინდა გითხრათ, თუ ელოდით რომ ამდენ ხანს გაგრძელდებოდა ეს სასურველი იქნებოდა, რომ ხელახალი არჩევნების თარიღი აქამდე გწოდნოდა, მაგრამ რადგან უკან არიხევს ბიზნა ივანიშვილი და ცდილობს მისი მარწუხები უფრო გაშალოს, საცეცები უფრო გაშალოს, სხვა გზა არ გვაქვს მოსახლეობას, რომ გამოვიდეთ და გავაპროტესტოთ ყოველდღიურად. თუნდაც უკვე თებერვალი დაიწყო, ნოემბრის შემდეგ თებერვალამდე საკმაოდ დიდი დროა, მაგრამ აქამდე რაფორმებიც ჰქონდა პროტესტის მშვიდობიან ფორმას, შეგვეძლო სხვა შედეგი გასვლა და საშინაო ზეწოლისა და საგარეო ზეწოლისა, რომ ჩვენი პარტნიორები, დასავლეთ პარტნიორებს გულისხმობ, დაგვერწმუნებინა, რომ ქართული ოცნება არ არის არც პროქართული, ანუ ქართულ ხალხს არ წარმოადგენს, ამიტომაც
მოლოდინი მქონდა რომ გაგრძელდებოდა, მაგრამ სასურველი იქნებოდა რომ არ გაგრძელებულიყო. მადლობა, ეს იყო არჩილ ბერიძე და მინდოდა მეკითხა პოლიტპატიმრებთან დაკავშირებით. უბრალოდ ტყვეები, რეჟიმის ტყვეები არიან ეს ადამიანები. რა რეაქცია აქვს ახალგაზრდა ადამიანს, როდესაც იაზრებს, რომ მისი თანატოლები იქცნენ რეჟიმის ტყვეებად დანაშაულის ჩადენის გარეშე. ვინც აზროვნებს ზოგადად იმისთვის ძალიან მარტივია რომ საკუთარი პოზიცია ღია დააფიქსიროს, ვისაც გამბედაობა აქვს ამის, იმიტომ რომ დღეს ყველამ ვიცით ეს ადამიანები, რომლებიც ახლა ციხეში საშელს უკანონოდ იქნიან და უკანონოდ არიან დაჭერილები, არიან რეჟიმის ტყვეები. გუშინ ნახეთ კიდე რამდენიმე ადამიანი დაიჭირეს პოლიციელებმა, მაშინ როდესაც სპეცრაზმის უფროსი თავად სცემდა სპეებს და ხმის ამაძლიერებლით აგინებდა შეგობიან მონაწილეებს. სამწუხარო არის ალბათ ის კატეგორია, რომელიც ჯერ კიდევ შიშის ქვეშ არის ალბათ, ან არ ვიცი ქართულ ოცნების ხარდამჭერების არ მესმის ამ ნაწილში, რომ ერთი მხრივ უყურებდე ქალბატონ ზიას, რომელიც დაჭერილია პოლიციელი, როცა პოლიციას სილა გააწნა შეურაცხყოფის მიყენების გამო, ან თვითონ შეურაცხყოფა როცა მიაყენა პოლიციელმა და ამას გმობდე, მათი გადმოსახენ და გულისხმობ, ეს რა თქმა უნდა დასაგმობი არ არის. იმიტომ რომ როდესაც შეურაცხყოფილია ადამიანი, განსაკუთრებით ქალი და ქართველობაზე დემენ პოლიციელები თავს, ქართულ კაცს ასეთ საქციელი არ ახასიათებს და პირიქით დასაგმობია. პოლიცielis საქციელია დასაგმობია. მეორე მხრივ უყურებდე ხარება როგორ ურტყამს ქალებს და ამაზე პოზიცია არ ქონდეს, ამაზე ხასარიყებდე, ჩემთვის წარმოუდგენელია და არ მინდა ვიფიქრო რომ ეს ადამიანები იმ დონეზე დაეცნენ რომ ამად იქცნენ, რუსების პატენტ ვერსიად იქცნენ, არ მინდა რომ ეს ვიფიქრო, მაგრამ მათი ქმედებები, მათი სიჩუმე დღეს ყველაზე მეტად ხმაურიანია, იმიტომ რომ ეს არ არის არც რუსული სახელმწიფო აღარ არის საქართველოს, ჩრდილოეთ კორეისკენ მივექანებით, ყველანაირი პროტესტი, ყველანაირი აზროვნება, განსხვავებული აზრი, კრიტიკული აზრი თუ უბრალოდ მალე ალბათ პროტესტს საკუთარ სახლებშიც აგვიკრძალავენ, ან ზოგადად აგვიკრძალავენ, რომ პროტესტი გამოვთქვათ რაიმე საკითხთან დაკავშირებით, რაც არ მოგვეწონება. იქნება ეს ჩვენი უფლებების დარღვევა, შიმშილი და ეკონომიკური კრიზისი, რომელიც ქვეყანაში სუფევს, ხედავთ, რომ ჩემი თანატოლები მუშაობენ ძალიან დაბალ ხელფასებზე და ამ ქვეყანაში განვითარების შესაძლებლობა არ ეძლევა და აქ ვინც არის, ჩემი თანამოაზრეები, ჩემ გარშემო ვინც არის, ყველას ღიად შეუძლია დააფიქსიროს პოზიცია, რომ რაც ქვეყანაში ხდება, ეს არ არის მშვიდობა, ეს არის არეულობა და ამ არეულობის მომწყობი და დამკვეთი არის ივანიშვილი, ხოლო ის ვინც დღეს ჩუმადა, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მათი სიჩუმე არის დღეს ყველაზე ხმაურიანი, იმიტომ რომ სწორედ მათი სიჩუმის გამო ხდება ჩვენ მშვიდობიან მონაწილეებს პროტესტის პოლიციელების მხრიდან წიხლი, გინება და ასე შემდეგ და უკვე დროა რომ ყველამ ხმა ამოიღოს, გავერთიანდეს, რადგან აქ საკითხი აღარ არის ბრძოლა პარტიებისთვის, აქ საკითხი არ არის საერთოდ ბრძოლა ევროპისთვის, ესეც აღარ არის, საკითხი დღეს უკვე ბრძოლა საქართველოს გადარჩენისთვის და ჩვენ თუ გვინდა რომ როგორც სუვერენული სახელმწიფო თავისი ტრადიციებით, კულტურით, ენით იარსებოთ, მაშინ ქართული ოცნების მხარდამჭერებმაც უნდა ამოიღონ ხმა, წინააღმდეგ შემთხვევაში მართლა იმ ეტაპამდე მივავალთ, რომ ან საერთოდ ვერ ამოვიღებთ ხმას, ან უკვე მოგთხოვენ რომ რუსულად ვისაუბროთ და ხო, იმ პროპაგანდის ნაწილს უპასუხებ, რომ ეს ადამიანები, ანუ ჩვენ მხოლოდ ევროპისთვის ვიბრძვით, არა, ჩვენ ვიბრძვით უკეთესი საქართველოსთვის და ამ ეტაპზე წარმოგვიდგენია უკეთესი საქართველოს სწორედ ევროპული განვითარებული ტიპის სახელმწიფო. დიდი მადლობა, ეს იყო სტუდენტი არჩილ ბერიძე. ვართ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოსთან. ჩვენგან შორებას როგორც სიტუციური ვერიტელს დროიტუს ყველაფერს რასაც ვერ მოვასწრებ რო ვთქვა ჩვენი ზავ ყველაფერს რასაც ვერ მოვასწრებ რო ვთქვა დაჭერგან ზურა ცეცხლაძის მამა ბატონო ზურაბ
მე მახსოვს დეკემბერში ბათუმის ქუჩებში ისმოდა მხოლოდ ერთი სახელი თავისუფლება ზვიად ცეცხლაძეს და არასრულ ორ თვეში უკვე ისმის სხვა სახელებით თავისუფლება მზე ამაღლობელს, თავისუფლება მედროშეს, ივანიშვილი აგროვებს ტყვეებს. თქვენ ერთ-ერთმა პირველმა გამოსცადეთ, რას ნიშნავს, როდესაც თქვენთვის საყვარელ ადამიანს აკაცებს რეჟიმი. ახლა ამ ბრძოლაში როგორ ხართ, სად ხართ, ზვიადი როგორ არის, მაგაზე მითხარით. ბრძოლაში ვართ მთლიანად. მთელი ოჯახი, მთელი ჩვენი საახლობლო ბრძოლაში ვართ. ძალიან კაცრ და მტკიცე ბრძოლაში ვართ ჩართული. მართლაც ასე იყო, დეკემბრის დასაწყისში ზვიადი დაიჭირეს და მერე ძალიან ბევრი ადამიანი დაიჭირეს მას შემდეგ. არ იყო ეს მოულოდნელი არც ზვიადისთვის და დარწმუნებული ვარ არც იმპირების მიმართ, ვინც შემდგომში აიყვანეს, იმიტომ რომ სპონტანურად არ მომხდარა აყვანა აი აქციებზე ან სადღაც პირობითად შეხვდნენ და დააკავეს არა აშკარად და ცალსახად იყო სია შედგენილი და ამ სიის მიხედვით მიყენდა დააპატიმრეს სწორედ ის ადამიანები, ვისაც გარკვეული გავლენა ჰქონდა საზოგადოებრივ ჯგუფებზე, გარკვეული ქარიზმა გააჩნდა, გარკვეული აყოლიება შეეძლო მასების და ასე შემდეგ. ამის მიხედვით მოახდინეს მათი დაჭერა და დღეს უამრავი პოლიტიკური ხმები არის ზვიადის ბრალი. ვიცი რომ ძალიან საინტერესო ბრალდებაა და აი რა არის კიდევ ერთხელ რომ განვმარტოთ ხო, ზვიადი ზოგადად ეხლა ყველა ვიცით რომ ზვიადის და ყველა პოლიტიკური პატიმარიც სამშობლოს სიყვარულისთვის, თავდადებისთვის იბრძვის, რომ ამ ქვეყანას არ მოესწოს ევროპული მომავალი. მაგრამ სისხლის სამართლის საქმეები, რომლებიც შეკერილია, სულ ყველა არის მართლა როგორიც ძალიან აბსურდული და აბსოლუტურად დაუსაბუთებელი და არანაირი მტკიცებულება საქმეებში არ არის. ზვიადის ბრალი როგორია ეხლა? ფორმულირება დაახლოებით ასეთია, რომ სახელმწიფო ხელისუფლების დამხობის ორგანიზება ამ მიზნით ესე მოძალადე ჯგუფების შექმნა, ამ ჯგუფების მონაწილეობა შეიარაღებული თავდასხმა სახელმწიფოს მოხელეებზე, ასაფეთქებელი ნივთიერებების დამზადება და ასე შემდეგ. ანუ 19 წლის ბიჭისთვის არის არ ვიცი ამხელა ბრალდება რომ აი ესეთი რამეები რო შეძლო ადამიანმა ფაქტობრივად არ ვიცი გარკვეული ცხოვრების პრაქტიკა გამოცდილება წვრთნა და ასე შემდეგ ბევრი რამე უნდა გქონდეს გავლილი. ჩემშიც კიდე სკოლა ახალად ჰქონდა დამთავრებული და მეორე კურსზე სწავლობ ჯავახიშვილის უნივერსიტეტში იურიდიულ ფაკულტეტზე. თან ძალიან კარგი სტუდენტია როგორც ძალიან თვითონ კობახიძის სტუდენტი იყო პირველი კურსის პირველ სემესტრში და საკონსტიტუციაში მაქსიმალური ქონდა და არა მარტო საკონსტიტუციაში, ყველა საგანში რასაც სწავლობდა. შემდგომში თავისთავად გარკვეული აქციებსა და რაღაცების გამო რაღაც სწავლა მეორე ეტაპზე გადავიდა, მისთვისაც პირველი სწორედ ის იყო, რისთვისაც სტრესის ციხეში ზის. ანუ იმის თქმა მინდა რომ ძალიან კეთილსინდისიერია ზვიადი და ძალიან ისეთი მოქალაქეა რა. მთელი მისი ცხოვრება იყო სწავლა, წიგნი, სკოლა, მედალზე დაამთავრა სკოლა და ეროვნული სულისკვეთები, ძალიან პატრიოტული და ძალიან ისეთი კარგი ქართველია. შესაბამისად ის ვერ იქნებოდა გულგრილი იმ მოვლენებისადმი, რაც ქვეყანაში განვითარდა და აქტიურად ამიტომაც იყო ჩართული. ეხლა რა ეტაპზე ვარ ჩვენ ბრძოლის? ჯერ ის ვთქვათ, რაში ჭირდება ამდენი პოლიტიკური ტყვე. ვაჭარს ტყვეების მეტი რა უნდა, ვაჭარს ძალიან ბევრი ტყვე ჭირდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამეზე ევაჭროს ძალიან ბევრი ვინმეც. და სწორედ ამიტომ არის, რომ არ იკლებს და მატულობს ყოველდღიურად. თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ პოლიტიკური სიტუაციას პოლიტიკური სურათიც ისეთია ქვეყნის შიგნითაც, რომ არავინ მასთან ვაჭრობას არ გამართავს, პოლიტიკურ პარტიებს გულისხმობ. და საერთაშორისო საზოგადოებაც ისე ამობილიზებული, ევროპა, დასავლეთი ევროკავშირი, რომ არც არ მგონია მათაც რაიმე ვაჭრობა გაუმართონ არსებულ რეჟიმს. მაშინ რას აკეთებს? ანუ ყველა შემთხვევაში ის მაინც ცდილობს, რომ
ვინაიდან პირველ ეტაპზე გვახსოვს ჩვენ ხომ საფრანგეთიდან ჩამოვიდა, დაალაგა სიტუაცია, შარლ მიშელის სიტუაცია ხო გვახსოვს, ივაჭრეს, იქ ორი გაანთავისუფლეს, იქ რაღაცა და აი მაინც წარმოდგენა აქვს რომ დღეს თუ არა ხვალ აუცილებლად წამოვლენ რაღაც სავაჭროთ და ანუ ადამიანებს გაცვლის საკუთარი ფულის უსაფრთხოებაში აქეთკენ ადამიანებს მიდიხარ? გაცვლის ფულის უსაფრთხოებაში, ადამიანებს გაცვლის რეჟიმის შენარჩუნებაში, ადამიანებს გაცვლის რომ მაქსიმალურად გაიმყაროს სიტუაცია და გარკვეული მხარდაჭერები მიიღოს იძულებით მაინც ევროპიდან, დასავლეთიდან, რამე თუ დაპირება იყო, რომ ღირსებით ევროპისაკენ შვიდობა და კეთილდღეობა. შვიდობა არ აქვს, კეთილდღეობა არ იქნება, იმიტომ რომ ყველა კარი ჩაგვერაზა და ინვესტიცია არ იქნება და არაფერი არ იქნება და ევროპისაკენ ღირსეული სულა ვერ იქნება, ღირსებით მით უმეტეს ვერ წავალთ, იმიტომ რომ ჩვენი ხელისუფლება de facto თანამშრომლობს ჩინეთთან, რუსეთთან, ირანთან, ჰამასთან, ჰეზბოლასთან, აბსოლუტურ უხის სახელმწიფოებთან, აქედან გამომდინარე ღირსებით ევროპისკენ ვერ წავა. ამიტომ უნდა სწორედ ადამიანები სავაჭროდ რომ შემდგომში გარკვეული პოზიციები გაიმყაროს, მაგრამ ვარწმუნებ რომ ეს ვერანაირად ვერ მოხდება. ეხლა ბრძოლის რა ეტაპზე ვარ? დაახლოებით 70% გავლილი გვაქვს ამ ბრძოლის, 60-70%. აი ამ შუალედში ვარ, როცა რეჟიმი აი ტირანიის სახეს აჩენს უკვე რა, ავტორიტარიზმის მერე დიქტატორა გამყარდა და ეხლა ვართ ტირანიაში შესული, აწყვეტილია ყველანაირად, სრული კარტო ბლანში აქვთ მიცემული ძალოვან სტრუქტურებს, რაც უნდათ ისაკეთონ, როგორც უნდა ისე გააკეთონ. კამერის წინ გალახავენ, დაჩაგრავენ, იძალადებენ თუ მოეფარებიან, უკვე ამასაც აღარ აქვთ მითითება. ჩვენ ერთ-ერთ კადრში კი გვესმის ხარებას ხმა რომ მაგ არა ბიჭო, მაგ არა კვირის მეგაფონით, ანუ ცოტა მოეფარეთო, მაგრამ ჩვენ ვხედავთ რომ იმასაც აღარ ერიდებიან, რომ კამერების წინაც უკვე სემონ ძალის დემონსტრირებას აკეთებენ და როგორც მას უყვარს თქმა, ვაბანკზე მიდიან უკვე რომ ესე იგი იმ მოქმედებებით რაც აქამდე ჰქონდათ ვერ მუხტი ვერ დაწიეს, ვერ უზრუნველყეს განეიტრალება პროტესტის, ვერ დაარწმუნეს ვერც დასავლეთი, ვერც აღმოსავლეთი, ვერც შიგნით, ვერც გარეთ, რომ რაღაც ფორმით ამ პრობლემებს გადალახავს და ერთადერთი გზა რა დარჩა, რომ ღიად ზეწოლა მოახდინოს მოსახლეობაზე, ცემით, დაშინებით, რომ ეს ხალხი არ გამოვიდეს ქუჩას, სხვა გამოსავალი აღარ აქვს. თუმცა ხალხი მაინც გამოდის, გუშინდელმა დღემ ეს აჩვენა. აი გუშინდელმა დღემ რომ აჩვენა, მათი რეაქცია წესიერი იყო. ხო ხედავთ, ანუ საკანონმდებლო ცვლილებები დაანონსეს, რომელიც არის აი არ ვიცი, აბსოლუტურად არაადეკვატური, აი რეჟიმებისთვისაც არაადეკვატურია. ის რაც რუსეთში და ბელორუსში 10 წლის განმავლობაში საკანონმდებლო ცვლილებებით მიაღწიეს, სულ რაღაც რამოდენიმე თვეში იმ პიკზე მივიდნენ უკვე, რომ აი ის რაც მათ თქვეს ახლა ბოლოს, ხო? და პროტესტის როცა პროტესტი დუღს. მე დარწმუნებული ვარ, რომ პროტესტი მოიმატებს და ამათ მხრიდანაც ეს მოჭერა, აი საკანონმდებლო რაღაცეების მოიმატება. აი დღეს თუ ამბობენ, რომ ძალადობისკენ მოწოდება იქნება დასჯადი, მე იტყვიან, რომ ძალადობისკენ მოწოდების მოწონება იქნება დასჯადი. ანუ ეგრეთ წოდებულ ლაიქს რო გაუკეთებ, იმან რო თქვა, რომ აი წავიდეთ და გადავკეთოთ და შენ რო ლაიქს აუკეთებ, ერთსაც აგიჭერე და მეორეს. ანუ ყველაფერზე წამსვლელი არიან. გარკვეული 30% ჯერ კიდე გვაქვს გასავლელი, ყველაზე კონფრონტაციაზეც სწავლენ აუცილებლად, მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად, ჩვენ ზუსტად ვიცით რას ვაკეთებთ. ეს არის სამოქალაქო დაუმორჩილებლობა, აჯანყება, ამბოხება საერთაშორისო სამართლის დადგენილ ნორმების ფარგლებში, რასაც საერთაშორისო სამართალი ჩვენ გვაძლევს უფლებას. აი ამ ფარგლებში ჩვენ ძებსაც გადავკეტავთ, მაგისტრალებსაც გადავკეტავთ. პიკეტირებასაც მოუწევთ. სისხლის სამართლის დანაშაულად გამოაცხადა უკვე ახალი კანონით მაგისტრალების გადადგმა. აღარ მოვერიდებით იმას, რომ სისხლის სამართლის დანაშაულად გამოაცხადა. იმიტომ აღარ მოვერიდებით, რომ ყველას ვერ დაიჭერეთ. მე მახსოვს ვიდეოს სპეციალურად მაქვს გაზიარებული ბატონ ბიძინას, სადაც ამბობს 2012 წელს ყველას ვერ დაიჭერეთ, ყველას ვერ დაგუჭერეთ, თელ სახელმწიფოს ვერ დააპატიმრებეთ.
იცის მან რომ ვერ იზამს მაგას. ამიტომ რაც არ უნდა დააწესოს სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობები იმაზე რაც ადმინისტრაციული იყო, ჩვენ წავალთ მაგაზე, ჩვენ გავაკეთებთ და ვნახავთ, აბა ერთი მთელ ქვეყანას დაიჭერს 2012 წელს ხომ იცოდა რომ ვერ დაიჭერდნენ და ეხლა არ ამგონია სხვანაირად ფიქრობდეს, ეხლაც ისე ფიქრობს დარწმუნებული ვარ, უბრალოდ აშინებს ამ ხალხს, თორე მთელ ქვეყანას ვერ დაიჭერს. მაგისტრალებსაც გადავკეტავთ, აუცილებლად პიკეტირებებსაც მოვაწყობთ და ვნახოთ, აბა რამდენი შეიძლება ახლა ამ ინტერვიუსთვის დაგიბარონ კიდეც. დამიბარონ, კი, კი, ანუ ამას იმიტომ გეუბნებით, რომ მაგალითად გამოცემა პუბლიკას თავს დაესხა შალვა პაპუაშვილი მარტო იმიტომ, რომ მსგავსი შინაარსის ქარდი, ეგრეთ წოდებული ქარდი გამოაქვეყნა. ქართული ოცნება ცდილობს, რომ ყველაფერი, რაც მის ძალაუფლებას საფრთხეს უქმნის, კრიმინალად გამოაცხადოს, მათ შორის ინფორმაციის გავრცელებაც. მე მესმის, რადგან საუბრობ თქვენ, თუმცა ჩვენ თუ აქ გავჩერდებით და ჩვენ თუ წინააღმდეგობას არ გავუწევთ ირანიას, ჩვენ დავიღუპებთ. ეს ქვეყანა კატასტროფის წინაშე არის უკვე და ჩვენ თუ ვერ ავიცილეთ წავიდან და ბოლომდე ვერ მივიყვანეთ ეს ბრძოლა, ჩვენი ბედი მაინც არის დაღუპული და მე ვფიქრობ ციხეში ჯდომით ვერ შეგვაშინებენ და სულ რო გაავსონ ეს ციხეები, ჩვენ ამ ბრძოლას ბოლომდე აუცილებლად მივიყვანთ. არავის არ ეშინია. ის რაც ახლა მე სადაც უნდა იქ დამიბარონ და რა გამოკითხვაც არ უნდა ჩამიტარონ. თუ უნდათ მოვიდნენ და სახშიც გამჩხრიდან, რაც უნდა ის გააკეთონ. უბრალოდ უკან დასახელი გზა არ არსებობს, იმიტომ რომ ჩვენს უკან არის ქვეყანა, რომელიც ქვეყანაც მიდის რუსეთში და ეს არის დამღუპველი. ახლა თუ ჩვენ რუსეთში აღმოვჩნდით, შეიძლება საუკუნე ვეღარ მოუბრუნდეთ ევროპისაკენ. ეს მომენტი თუ ხელიდან გაუშვით, შეიძლება ამ ქვეყნის მომავალი საბოლოოდ დასრულდეს. ამიტომ ძალიან ძვირფასი და ძალიან მნიშვნელოვანი რამ დგას ჩვენს უკან. ამიტომ ჩვენ ყველაფრისათვის ვსად ვართ. ციხეებისათვის, ჯურმულებისათვის, ოღონდ ეს ქვეყანა გავიყვანოთ სამშვიდობო. დიდი მადლობა, ეს იყო ზურა ცეცხლაძე, ზვიად ცეცხლაძის მამა და მან თქვა, რომ ეს ქვეყანა მიდის რუსეთისკენ და თუ ახლა ამ ქვეყანას არ გადავარჩენთ, შესაძლოა ბევრი ხანი და კონკრეტულად საუკუნეც კი ვეღარ მოუბრუნდეთ უკან. და დღის კითხვა, რა კითხვითაც მოვედი საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოსთან არის შემდეგი, რატომ არ ენიჭება მზია ამაღლობელს დაზარალებულის სტატუსი. ეს არის კითხვა, რომელი კითხვითაც ჩვენ არაერთ გზის მივმართეთ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს. ირაკლი დგებუაძემ, რომელიც ჯერ ისევ არის ბათუმის პოლიციის უფროსი და ასევე ჩვენ ვსვამთ კითხვას, რატომ არ უჩერდება ირაკლი დგებუაძეს უფლებამოსილება მინიმუმ გამოძიების დასრულებამდე მაინც შეაფურთხა დაკავებულ მზია ამაღლობელს. მზია ამაღლობელის მიმართ ირაკლი დგებუაძის მხრიდან ადგილი ჰქონდა არაადამიანურ მოპყრობას. აგინებდა, აფურთხებდა, არ მისცა ადამიანს, დაკავებულ ადამიანს წყლის დალევის საშუალება. სწორედ ამიტომ უნდა დაიწყოს გამოძიება ირაკლი დგებუაძის მიმართ და სწორედ ამიტომ უნდა შეუჩერდეს უფლებამოსილება ამ გამოძიების დასრულებამდე ირაკლი დგებუაძეს. გამოძიება დაწყებულია უფლებამოსილების გადაჭარბებაზე, რაც არის ძალიან მსუბუქი იმასთან შედარებით, რაც დანაშაულით სავარაუდოდ ჩაიდინა ირაკლი დგებუაძემ და ეს არის არაადამიანური მოპყრობა.
და იყო თუ არა არაადამიანური მოპყრობა, ამაზე უნდა დაიწყოს გამოძიება სპეციალურმა უბრალოდ არაადამიანური მოპყრობისა და დამცირების ფაქტზე უნდა დაიწყოს გამოძიება სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა, შემდეგ მიაწოდოს ეს შეგროვილი მასალა პროკურატურას და პროკურატურა მიანიჭოს მზია ამაღლობელს დაზარალებული სტატუსი. 23 დღე გავიდა ვითხოვთ მზია ამაღლობელისათვის დაზარალებული სტატუსის მინიჭებას, თუმცა სამწუხაროდ საქართველოს პროკურატურა ამას არ აკეთებს, საგამოძიებო სამსახური საქმეს სწორი კვალიფიკაციით არ იძიებს. გამარჯობათ, მე დროშის შესახებ მინდა გკითხოთ. თქვენ ბათუმელების პირდაპირ ეთერში ხართ. ბატონი თემურ ქათამაძის შესახებ, ბათუმის მედროშის შესახებ მინდა გკითხოთ. ის მე-18 დღეა, რაც შინაგან საქმეთა სამინისტროს მიგრაციის დეპარტამენტის დროებითი მოთავსების ცენტრში შიმშილობს. ვიცით რომ ნახეთ, როგორ არის, როგორ გძნობს თავს, რა დაგაბარათ. რაც ნახე ჩემი თვალით ის რა თქმა უნდა დამთრგუნა რომ ძალიან სუსტად არის ფიზიკურად, რაც ბუნებრივია, მხოლოდ წყალს მიიღებს, მაგრამ არის მხნედ. თვითონ დამარცხდა კარგად არის, კარგად გრძნობს თავს. ბოლომდე აპირებს ბრძოლაზე შიმშილობასაც არ წვეს. ქალბატონ ძიასენზე რა უკრებით შევწყვიტო, სანამ ის ქალბატონ ძია შიმშილობსო. დაგაბარეთ ყველას ხნედ იყოს და გააგრძელოთ ბრძოლა სანამ გვიანი არ არის, არ გაჩერდეთო. მეც მომხნევა, იმიტომ რომ მეც ძალიან ცუდად იმოქმედა ამ ყველაფერმა ჩემზე. მეტომეტეს რომ ძალიან ბევრმა მისმა ნაცნობმა, რომელთანაც კონტაქტზე გასვლა მე მხოლა, დახმარებისთვის უარი მითხრა. ძალიან ცუდად მოხდა ჩემს ეს რაღაცები, მაგრამ თვითონ არის მხნედ, რაც შესაძლებელია ის ნაბიჯებს დგამთ, მისი ადვოკატებიც, მე რასაც მეუბნებიან, რასაკუთარ მისი არქივი, ჩემ ხელშია ახლა ისე მოხდა რაღაცნაირად. საბუთები გადავზავნე, რაც მხოლეს, ეს იყო მისი სასამართლო იყო ქუთაისში. დატოვეს პატიმრობაში და სხვა მოლოდინის მე არ მქონდა. კიდევ ერთხელ დავთვლი, რომ სასამართლო არ მითხო საქმეს, იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი მასალა იყო. ფიზიკურად არ აკეთებდა. როცა ეკითხა, როგორც გითხარით, თვითონ არის მხნედ, შვიდში იქნება თბილისში პროცესი. მეც ალბათ კი არა და ვაპირებ. ანუ საქართველოსთან გაძევებას უპირებენ, როგორც ვიცი. და ასევე მიდის მუშაობა, რომ სხვა ქვეყანაში თუ ეს მოხდება, იმიტომ რომ თურქეთში მისი მოსვლა ნიშნავს განადგურების ტოლფასი, იმიტომ რომ ბევრი დამთქვი, რაღაცა აბსურდული ბრალდებით მისი დაკავების გადაწყვეტილება მიღებული ყოფილა, რისთვისაც თვითონ არ მიუქცევია ყურადღება. მაგრამ ამის უკან იმალება ის, რომ მას უყურებენ, იქაური ქართველობის ერთ-ერთი ლიდერია და ძალიან აქტიური ლიდერი და ამ მის საქმიანობას უყურებენ როგორც სეპარატიზმის დაღვევებას. ანუ გურჯები ნამდვილი მიზეზი მისი დაკავების იქნება. დაკავების გადაწყვეტილება არის მიღებული. ანუ ის თურქეთში ვერ დაბრუნდება და იმ შემთხვევაში არ უნდა რომ ეს მისი იდეალი არის აჰმედ მელაშვილი. თვითონაც ძალიან ბევრჯერ უთქვამს და მე მის საქმეს ვაგრძელებოდა, როგორც ის ფიზიკურად გაანადგურეს, სამწუხაროდ თემურსაც იგივე საფრთხე ემუქრება დღეს, დღევანდელ რეალობაში. იმიტომ რომ კურთების აჯანყების ფონზე საერთოდ უსწორდებიან
აი უმცირესობაც ინტერეს. გასაგებია. დიდი მადლობა. ეს ხო კაპიტანი ნინო კაკულია. თემურ ქათამაძის მეგობარი. თემურ ქათამაძე არის იყო ბათუმის მეტროშე და ახლა ის მოთავსებულია დროებითი მიგრაციის დეპარტამენტის დროებითი მოთავსების ცენტრში. და დღევანდელ ლაივს დავასრულებ იმ კითხვით, რომელი კითხვითაც დავიწყე. ეს არის კითხვა ეს არის კითხვა სპეციალურ საგამოძიებო სამსახურთან და ეს არის კითხვა პროკურატურასთან. რატომ არ ენიჭება მზია ამაღლობელს დაზარალებულის სტატუსი? ხვალ დილით დავრეკავ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურის პრეს-ცენტრთან, რომელიც ალბათ მეტყვის გაზეპირებულ ფრაზას, მაგრამ მაინც მოусმენ. მე დავრეკავ პროკურატურაში, რომელიც ასევე მეტყვის უკვე ცნობილ ტექსტს, მაგრამ მაინც მოусმენ და ისევ ჯიუტად დავსვავთ ამ შეკითხვას, რატომ არ ენიჭება მზია ამაღლობელს დაზარალებულის სტატუსი. დიდი მადლობა, ვინც გვიყურებდით. დღეს აქ დაგემშვიდობებით და მოვლენთა განვითარების შესახებ შეგიძლიათ მიადევნოთ თვალი ბათუმელების სოციალური მედიის არხებს.